როგორც მოგახსენეთ, ნიღაბი შეიძლება იყოს ერთჯერადი, რომელიც მე მეჭირავს ხელში და ნიღაბი შეიძლება იყოს მრავალჯერადი. მრავალჯერადი ნიღბები არის ასე ეგრეთ წოდებული კუსტარული წარმოების. თუმცა დღევანდელი ფორსმაჟორული სიტუაციიდან გამომდინარე, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას აქვს მოწოდებული, რომ შესაძლებელია ეს მრავალჯერადი ნიღბები ციხნოს გამოყენებული, ოღონდ მასაც აქვს თავისი მოთხოვნები, უნდა იყოს მრავალშრიანი და კიდევ სხვა მოთხოვნები. ამიტომაც ჩვენ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ვახორციელებთ აი ამ მრავალჯერადი წარმოების ნიღბების შემოწმებას მის უნარზე, რომ განახორციელოს ის მინიმალური მოთხოვნები, რომელიც არის გათვალისწინებული სახის ნიღბებისათვის. რა განსხვავება რესპირატორსა და ნიღაბს შორის? ნიღაბი განკუთვნილია წვეთებისაგან დასაცავად ლორწოვანი გარსების, ხოლო რესპირატორი უფრო მაღალ დაცვას განაპირობებს, იგი იცავს როგორც წვეთებისაგან, ასევე აეროსოლებისაგან. ასევე გააჩნია უნარი სასუნთქი სისტემაც დაიცვას ინფიცირებული აეროსოლებისაგან. ჩვეულებრივ საყოფაცხოვრებო პირობებში რესპირატორის გამოყენება აუცილებელი არ არის, ნიღაბი აბსოლუტურად საკმარისია. კლინიკებში, როდესაც ხდება აეროზოლის წარმომქმნელი პროცედურების ჩატარება, მაგალითად ნიმუშის აღება ცხვირხახიდან, ამ შემთხვევაში სამედიცინო პერსონალის მიერ უნდა მოხდეს რესპირატორის გამოყენება. ამისთვის უნდა ჩავატაროთ, როგორც გითხარით, ჩასუნთქვისა და ამოსუნთქვის ტესტი. კერძოდ, ორივე ხელს დავიდებთ და გავაკეთებთ ხმა ამოსუნთქვას. ამ შემთხვევაში ხელით შევიგრძნობთ, რომ რესპირატორი ოდნავ გაფართოვდა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ რესპირატორი მჭიდროდ არის მორგებული ჩვენ სახეზე და გვერდებიდან ჰაერი არ იბარება. შემდეგ ამის გადამოწმება ხდება უკვე ჩასუნთქვის ტესტით. იგივე პრინციპით ხელებს დავიდებთ და ღრმად შევისუნთქავთ. რესპირატორის მოხსნაც იგივე პრინციპით ხდება როგორც ნიღბის მოხსნა. პირველ რიგში ვიხსნით ქვედა ზონას. რატომ ქვედას? იმიტომ რომ ზედა მოხსნის შემთხვევაში შეიძლება ჩამოვარდეს, ასე ვთქვათ, რესპირატორი და ტანსაცმელი დაგვიფინიცირდეს. ამიტომაც ვიხსნით ჯერ ქვედა ზონას. შემდეგ ვიხსნით ზედა ზონას. თხილად ვიღებთ და ვათავსებთ ნარჩენებისათვის განკუთვნილ კონტეინერში. რესპირატორი არის ერთჯერადი გამოყენების. იგი არ ირეცხება, გარეცხვას ვერ უძლებს. ამიტომაც მისი გარეცხვა და ხელმეორედ გამოყენება ყოველდღე დაუშვებელია. გამოყენების შემდეგ იგი უნდა განადგურდეს.